პრეზიდენტის გამოსვლას ცხადია გამოეხმა ორნენ აჭარაშიც. ოპონენტები ქვეყნის მთავარ სარდლის გაბედულ განცხადებებს იწონებენ და მაინც როგორ აფასებენ სალომეს ურაბიშვილის გამოსვლას ადგილობრივ დონეზე. სიუჟეტიდან გაიგებთ. Opposition sources Salome Zurabishvili's გულწრფელობაში ეჭვი არ შეიტანოს. Ამბობენ, რომ პრეზიდენტის კრიტიკული გამოსვლები აქამდეც მოუსმენიათ, თუმცა დღეს იგი განსაკუთრებული იყო, რადგან მანამდე ბიძინა ივანიშვილის სახელი არ უხსენებია. Მირდატ ქამადაძე ამბობს, რომ კონკრეტული ადრესატის მხილება და სახელობითაც თქმა იმის, ვისგანაც კითხვებზე პასუხების მოსმენა სურს, ბევრის მთქმელია. დღევანდელი გამოსვლა მისი განსაკუთრებული იყო, იმიტომ რომ მთელი პრეზიდენტობის მანძილზე მან პირველად ახსენა ბიძინა ივანიშვილი იმ კონტექსში, როდესაც მას მოთხოვნა დაუყენა, სამართლიანი მოთხოვნა სამსებით, როდესაც მას დაუსვა კითხვა, რომ საზოგადოებას უნდა გაეცეს პასუხი. Premier-ministro ushvebt, rato ushvebt, რომ მოგყავს, რატომ მოგყავს და რა იცვლება ამით ქვეყანაში და ევროპისკენ გადადგმული ნაბიჯი რამდენად არის მსგავსი ცვლილება. Ასევე მნიშვნელოვანი იყო სალომე ზურაბიშვილის შეფასება რუსულ კანონთან და 9 მარტის მოვლენებთან და მე მის გულწრფელობაში ამ ნაწილში არ მინდა შევიტანო ეჭვი, ოღონდ ამაში საზოგადოებას უნდა დაეხმაროს სალომე ზურაბიშვილის და მან ქმედითი ნაბიჯები უნდა გადადგას და ჩვენ არ უნდა დაგვაუწეს, რომ ციხეში ზის ლაზარე გრიგორია დისეა. Ის ფაქტი, რომ სალომე ზურაბიშვილმა უკვე სახელებით და გვარებით დაიწყო კრიტიკულად საუბარი, ეს ყველაზე კარგი ქვეყნის საერთაშორისო იმიჯისთვისაა, აცხადებენ ლელოში. აქ მზაობას გამოთქვამენ ითანამშრომლონ პრეზიდენტთან ალტერნატიული 9 პუნქტიანი გეგმის შესრულებისთვის. Გამოკვეთა პასუხისმგებელი პირი, ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი, ზუსტად სიტყვასიტყვით მან თქვა ესე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია. Ჩვენს პარტნიორებს ეცოდინებათ, რომ ამ ქვეყანას ყავს პრეზიდენტი, რომელიც ისევე საუბრობს, ისევე მსჯელობს, როგორც ამ ქვეყნის უმრავლესობა და ის ეთანხმება იმ ადამიანებს, რომლებიც ღიად ამბობენ ყოველდღიურად და ამხელენ ქართულოსნებას სხვადასხვა სახის, ასე ვთქვათ, პრობლემებში. Რაც შეეხება კიდე ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი ინიციატივა, ასე ვთქვათ, გაერთიანებასთან დაკავშირებით ოპოზიციის, ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმები, ჩვენი სტრატეგია, მათ შორის 9 პუნქტთან დაკავშირებით. ყველა იმ ფორმატში, სადაც ეს ჩვენი 9 პუნქტი იქნება განხილული და იქნება, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ფაქტორი, ჩვენ რა თქმა უნდა მონაწილეობას მივიღებთ ამ მიმართულებით. პარტიაში საქართველოსთვის ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილმა დღეს ყველა საჭირო და სწორი კითხვა დასვა. აკაკი გვიანიძეს მიაჩნია, რომ მნიშვნელობა აღარ აქვს სალომე ზურაბიშვილი გულწრფელია თუ არა. ამგვარი მხილების შემდეგ მისი აზრით ცვლილებები გარდაუვალია. Ფაქტი არის, რომ დღეს რეალური მართველი არის ბიძინა ივანიშვილი და რა თქმა უნდა ამას ვერავინ ვეღარ უარყოს, თავად ქართულოსნებაშიც კი. Ფაქტი არის, რომ ანტიდასავლური პოლიტიკა ქონდა ქართულოსნებას და ამასაც უკვე პრაქტიკულად ამის უარყოფა შეუძლებელი არის. პოლარიზაციის ახალწყაროს ეძებს ოცნება, მათ შორის ის, რომ პრეზიდენტის უბრალოდ მიაკუთვნა ოპოზიციას და ცდილობს, რომ სახელისუფლებო და ოპოზიციური, ასე ვთქვათ, აზრი იყოს მხოლოდ და მხოლოდ ამ ქვეყანაში, უბრალოდ ოპოზიციას ქართულოსნების მცდელობით უნდა გაიგივდეს ნაციონალურ მოძრაობასთან, ეს მცდელობა აქვს ქართულოსნებას. Პრაქტიკულად დავინახეთ, რომ უდიდესი კრიზისი არის და რაც ყველაზე მთავარია, დავინახეთ, რომ ისინი არცევენ პატივს ინსტიტუტებს, მათ შორის პროტოკოლის ელემენტარულ ნორმებსაც, იმიტომ რომ ის იყო უზრდელობა, რაც ჩვენ ნახეთ ქართულოსნების უმრავლესობის მხრიდან, როდესაც პრეზიდენტის შემოსვლაზე მათ რეაგირებაც კი არ ჰქონდათ. საქართველოს პრეზიდენტი ასეთი ადეკვატური არასოდეს ყოფილა, აცხადებენ ნაციონალურ მოძრაობაში. ლევან ანთაძე ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილი დღეს ქვეყნის ყველა მთავარ გამოწვევას შეეხო, ამიტომაც მზად არიან ნებისმიერი პლატფორმიდან ითანამშრომლონ მასთან ხელისუფლების ცვლილებისთვის. Პირველი რაც თქვა, ეს არის, რომ ივანიშვილის ხელისუფლების ელიტური კორუფცია აღარიბებს მოსახლეობას. მეორე რაც თქვა, ეს იყო და რაშიც აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ანტისახელმწიფოებრივი და ანტიეროვნული ხელისუფლება გვყავს. ასევე მან აღნიშნა, რომ ხელისუფლების ცვლილება უნდა მოხდეს. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ინიციატივაში მხარს დაუჭერ, აქვე მინდა შევახსენო პრეზიდენტს, რომ მის ხელშია ამ გზაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი. ეს არის მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება, რაც შეეხება ისაუბრა ასევე ევროპულ პლატფორმაზე, რომელიც შეიქმნება. ჩვენი პარტია ნაციონალური მოძრაობა იქნება ყველგან იქ და იმ დოზით ვითანამშრომლებთ, რაც საჭიროა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების გასათავისუფლებლად. გირჩ
ანგარიში სალომე ზურაბიშვილის ობიექტურობის არჩერად. აქ ამბობენ, რომ დღეს მისგან ისეთი არაფერი მოუსმენიათ, რაც ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტს დააკნინებდა. თემურ გორგაძის თქმით, პრეზიდენტი დამაჯერებელი მაშინ იქნება, როცა მის ხელთ არსებული ბერკეტების გათვალისწინებით კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგამს. მიაჩნია, რომ ქვეყნის მთავარ სარდალმა ივანიშვილის სახელი დღეს ხალხის თვალის სასახვევად ახსენა. Риторикаში დიდ ნაწილში თითქმის აბსოლუტურად ყველაფერში ვეთანხმები, რომ რაღაცა პრორუსული კანონი რო რუსეთისკენ მივდივართ, რომ ევროპისკენ დესტრუქციულად მივდივართ, მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება არა ლაპარაკი, არამედ ქმედება და სალომეს ბევრი ბერკეტი აქვს, რაც რითიც შეუძლია დაამტკიცოს, რომ გულწრფელია, ოღონდ ამას არ შვება და უბრალოდ ლაპარაკობს და თან ჩემი აზრით ყურადსაღები საკითხი არის ერთი, რასაც მე გუსმინე, ის რომ არ ბიზნესზე არაფერს არ ამბობს, ამბობს ძირითადად აი ოცნებაზე, რაღაცა ბიზნეს სხვა პაიკებზე აპარატობს, მაგრამ ქმედებებში არსა და არასდროს მაგ ქალბატონს არ გამოუხატავს, რომ მართლა დასავლეთი უნდა სამწუხაროდ. ბევრი ბერკეტი აქვს მაგის მაგას. აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა მართველი გუნდიდან პრეზიდენტის გამოსვლა არ შეაფასეს. ქართულ ოცნებაში პოზიცია იმ არგუმენტით არ დააფიქსირეს, რომ სპიკერები ადგილზე არ ჰყავდათ.